შეიძლება რომ ბრიტანეთის მოქალაქეს არ უშვებენ? ლავროვს და იმას აქვია რუს გენერლებს ოედებიან. ფეხოშე გარი კარგი? ხელმძღვანელი პირი მოვიდეს აქ და პასუხი გაგცეს და მხოლოდ ამის შემდეგ. ვერსად ვერ წავა. ვინ არის უფროსი რომ მითხრა და პასუხი გაგცეთ? ვარ საქართველოს პარლამენტის წევრი, მთავარი ოპოზიციური პარტიის თავმჯდომარე, რომლის კონსულტანტსაც ბრიტანეთის მოქალაქეს არ უშვებენ საზღვარზე და პასუხი არ არსებობს. ამიტომ მნიშვნელოვანია პასუხის გამცემი პირი მოვიდეს. ეს დუქანი კი არ არის. Ესე იგი, მარტო გავრილოვისთვის და იმის რუსი გენერლებისთვის არის აქ შემოსვლა ნორმალური, ხო? და ბრიტანეთის მოქალაქე, ჩვენი კონსულტანტი გააჩერეს იმაზე საზღვარზე. ეხლა მოვიდეს ვინმე პასუხისმგებელი პირი და გაგცეს პასუხი, რატო არის ეს ყველაფერი, რატო მოხდა? მარტო ხარ თუ რა დახურულია დუქანია აქაურობა თუ რა არის? პასუხისმგებელი პირი არის ვინმე? არა, პასუხისმგებელი პირი მაინტერესებს, კაცო, ვინ არის? ვერ გავიგე, გადიხარ, გამოდიხარ და პასუხი მიდავ. აი, როგორი გამიშვი. აეროპორტის პოლიცია. გამშვიდი, კაია, კაცი, გაუშვიდე, კაცო. როგორი გო, მე პატრულის ინსპექტორი ვარ, ჩემი. ხო, მაგრამ მიდიხარ, გამიდიხარ და ვინ არის უფროსი? აი, აქ ვინ არის ხელმძღვანელი? შეგიზღუდავდი, გასწორ გავასწორე. არაფერს არ შეგიზღუდავ, გაგვაგებინეთ. ვინ არის? რანაირად დამშვიდე, კიდე გეუნებით. რუს გენერლებს ფიანდაზად ეგებით, კაცო, და ბრიტანეთის მოქალაქე გააჩერეთ, რომელიც ერთი კვირის წინ აქ იყო საქართველოში. კი, ნერვიულობ. ხო, იმიტომ რუსებს აბარებთ ამ ქვეყანას და ნერვიულობ. არა, გამეცით პასუხი და მერე გამოვალ, კაცო. ვინ არის უფროსი, მითხარი? საქართველოს პარლამენტის წევრი ვარ და მაინტერესებს პასუხი კითხვაზე. ვინც მიიღო გადაწყვეტილება, რა? ეგრე ხო არ არის მართლა? ხო და რა ვიცი, ვინ არის პასუხისმგებელი? ვინ არის პასუხისმგებელი? მაგიტო ამბობ, მაშინ გაგოგებინეთ ვინ არის პასუხისმგებელი? თავის წესი. კი ბატონო, პასუხისმგებელი პირი მოვიდეს და მერე გავო. ვიცით, კარგი. ბატონო, არ მივდივარ იმის იქით. პასუხისმგებელი პირი ჭირდება. კი ბატონო, მაგალითის მიცემი როგორ, კაცო, ბრიტანეთის მოქალაქე რატო გააბრუნეთ უკან? როგორ გავიგო, ვისგან გავიგო? ეხლა იტყვით რომ ყველაფერი დახურულია, სამუშაო საათები არ არის, რაღაცა მაინტერესებს რა, ძალიან მნიშვნელოვანი რამეს ვკითხულობ, კაცო. მაინტერესებს ჩვენი კონსულტანტი რატო გააბრუნეს უკან? აი, მაინტერესებს. ბრიტანეთის მოქალაქე ერთი კვირით ადრე რო იყო საქართველოში. შინაგან საქმეში მიბრძანდით? სად მივს? ეხლა სად მიბრძანდით? აგერ არის საზღვარზე, აგერ არის. აგერ არის გაჩერებული. აგერ არის, აი, აგერ არის, აი. აგერ არის მე საზღვარზე. ეხლა ჩამოვიდეს იმან და პასუხი გაგცეს. აი, ხავთ, ეხლა დატყვევებული ხავთ, მიხვდი? ეს არის თან დიპლომატიურ სკანდალში ეხვევა ჩვენი ქვეყანა. ეს კაცი, ვინც ხავთ, ეხლა დატყვევებული. არის უამრავი ჯილდოს პრობელი დიდ ბრიტანეთში. დიდი ბრიტანეთის მოქალაქეა და სხვათაშორის საბუთი გვაქვს, რომ არ გიწერიათ, რის გამო აბრუნებთ. აი ესე უბრალოდ ეს გაუშვით. ვიხვით? ხო და ვინ არის ის, რა ქვია, პასუხისმგებელი პირი, იმან გაგცეს? აი, აგერ არის პატივცემული და გაგცეს ალბათ პასუხი. ბრიტანეთის მოქალაქე ბენ მალეტი, რომელიც თქვენ გააბრუნეთ უკან, რატომ გააბრუნეთ? ჩემი ნაციონალური მოძრაობის კონსულტანტია, საქართველოს პარლამენტის წევრი ვარ და მაინტერესებს კითხვაზე პასუხი, რომ გამცეთ. რას გარბიხართ, კაცო, ყველა? თქვენ მეტყვით, მე არ ვარ პასუხისმგებელი, ესე იგი ვერ ვარკვევთ, მიხვდი? შეუძლებელია ეხლა. ხო, ეხლა რავი, რა გავაკეთო? მოვიდეს და გვითხრას რატო, რატო ხდება ეს? რატო? ეს არის კიდევ, ეს არის. ხო და ვინმე პასუხს ვიმცებს, რო გაიგე? ეს ხედა, რა ჩერ გამეორებ. და პასუხს ვიმცებს, გამეცი რამეზე პასუხი? არ ვარ. აბა მიხო. აი ამა, აი ეს, აი ეს საბუთი რო გაწეთ. აი საბუთი რო მიეცით, ბენ მალეც ბრიტანეთის მოქალაქეს ერთი კვირით ადრე რო იყო საქართველოში და ეხლა იმიტომ რომ ნაციონალური მოძრაობის კონსულტანტია, აი ამიტომ გააბრუნეთ უკან. გამეცით პასუხი, რატო ხდება ეს? გავრილოვი რო შემოუშვით, ხო ხმა არ ამოგიღიათ, არა? რუს გენერლებს თქვენი მინისტრი რო დაატარებდა იქით აქით, ხო იყავით ჩუმად? ამიტომ ეხლა მოდი და პასუხი გაგვეცით. გავიგე რომ გომელაურის და ლილუაშვილის რუსების ისაა, რა ქვია, ბძანება. პასუხს გამცემთ, გავალ. ოღონდ არა, რას მესაუბრობ, გაიქცაგე პასუხი, აბა გამცა. არ გარბის, არა. არ თქვენ არა გაქვთ, თქვენ ამბობთ რომ მე არაფერს შუაში, მაშინ არ გარბით, კაცო. პასუხი მაინტერესებს. აი, დამშვიდე. როგორ დამშვიდე, კაცო? გეუბნები რომ ჩვენი პარტიის კონსულტანტი ერთი კვირით ადრე საქართველოში იყო, გააბრუნეთ უკან და. ადამიანი, მოვა გაგეცე. რა კარგია, ხო? რა კარგია, აი. ვინ არის, ვინ მოვა, ვინ მოვა? კადემიაში გესაუბრებოდი. სადა მოსაუბრება მიდის, ამდენი კითხვას დავუსვამ და რა გავაკეთე? დამშვიდე ადამიანი. ვერ შვიდებით, ხო, პრობლემა გვაქვს სერიოზული. აბაგის. ველში აქ ხო შეიძლება ხო უთრო გავალ პასუხს, როგორც კი მივიდა, მაშინ ვიგავა. გავბძანეთ და იფისაუბროთ, ხო შეიძლება? არა, აქ რომ მივისაუბროთ, რა პრობლემაა? და თუ რამე კითხვა. ანუ გამო ხო თქვენ გარე, თუ გარეთ გამოყოთ, კი ბატონო, ოღონდ უნდა მითხრა. გამოყოთ, ჩვენს გამოყოთ, თქვენ თეთრი. და მაშ დავბძანეთ. არ არის ყველები აუცილებელი.
მომძალ, როგორ არ არის კაცო? ლიდერები ეთხოვენ პასუხს კითხვაზე, რატომ არ შემოუშვეს მათი კონსულტანტი ბრიტანეთის მოქალაქე საქართველოში, რომელიც ერთი კვირის წინ იმყოფებოდა საქართველოში. გიორგი ბოტკოლოს ხედავდით, ლევან ხაბეიშვილია, ასევე პეტრა ცისკარიშვილია, ცდილობენ ადგილზე გაარკვიონ. აი ახლა რამდენიმე მეტრში იქ საზღვრის მეორე მხარეს დგას ბენჟამენ მალეტი, რომელიც არის ბრიტანეთის მოქალაქე და გაურკვეველი მიზეზებით არ უშვებენ ქვეყანაში. ინსტრუქციები კი არა, პასუხი გვინდა, კაცო. რა ხელმძღვანელი ეს არის, კაცო? მე რამდენიმე ეთერში მე ვთქვი, რომ სერიოზულ კონსტანტებს ჩამოიყვანს ნაციონალური მოძრაობა, სტრატეგია აღმაშენებელი, გამარჯვების კოალიცია და ჩვენ ვთქვით, ვემზადებით რუსი ოლიგარქის დასამარცხებლად. მათ შორის ერთ-ერთი იყო ბრიტანეთის მოქალაქე ბენ მალეტი, რომელიც საქართველოში ერთი კვირის წინ უკვე იყო ჩვენი კონსულტანტი, რომელიც უნდა მოგვეხმაროს რუსული ოცნების, რუსული პროპაგანდის დამარცხებაში და რომ გავთავისუფლდეთ ამ პუტინისტებიდან. დღეს ადამიანს არ უშვებენ, არადა რამდენიმე დღის უკან აქ იყო გაფრინდა და ისე მოდიოდა. მაგრამ არ შემოუშვეს, რატომ? იმიტომ რომ ჩვენ ოფისებზე მიდის თვალთვალი, ჩვენზე მიდის თვალთვალი, ნახეს რომ ეს ადამიანი ჩვენთან დადიოდა ოფისში, ნახეს რომ ჩვენთან მუშაობდა, ნახეს აღმოაჩინეს, გაიგეს ხო, რავი, ეს რუსული პარტია ხო მუშაობს იმაზე, რა ქვია, ოპოზიციაზე და არა იქ, რა ქვია, ოკუპანტი რო ჩვენს მოქალაქეებს კლავს, გაიტაცეს, ეგ არაინტერესებს. თავარია რომ აი ეს ბრიტანეთის მოქალაქე, რომელიც კონსულტანტია ნაციონალური მოძრაობის სტრატეგია აღმაშენებს, არ შემოუშვეს ქვეყანაში. თვალთვალი შედეგად დაადგინეს და უმიზეზოდ უშვებენ უკან. და ეს კაცი სხვათაშორის არის მაღალ პროფესიონალი ადამიანი და ასევე დიდ ბრიტანეთში აქვს სხვადასხვა ჯილდო მიღებული. ძალიან სერიოზული ადამიანია. ესენი დიპლომატიურ სკანდალში წახვევიან, ესე გავრილობს ხო, ფიან დაზადეგებიან რუს გენერლებს, აი ამათი მინისტრი გომელაური, ცალცალე იმით, რა ქვია, ფეხსაცმლით რომ მოვიდა და დღეს მილიონერია და თვითონ მილიონებს შოულობს და ამ ხალხს 500-800 ლარზე ამუშავებს, მაქსიმუმ 1200 ლარზე. რა ქვია, ხელფასი რაც აქვს, ნახევარს ბანკში ტოვებენ სესხად. ხო, ანუ გენერლები შემოყავს, რუსი გენერლები, ოკუპანტები გავრილობს, ფიან დაზადეგებიან და აი ბრიტანეთის მოქალაქე ყავთ გაჩერებული. აი ხა ამ წუთას როცა ვლაპარაკობ, ეს ადამიანი რაღაცა გაურკვეველი ქაღალდი ამოუბეჭდეს და მიზეზად და სხვა, აი ეს მოუნიშნეს და გაუშვეს. არაფერი, ანუ და სხვა არ არსებობს, რა თქმა უნდა. ხო, რა მიზეზი უნდა, რა მიზეზი შეიძლება ადამიანი, რომელიც ერთი კვირით ადრე უკვე იყო საქართველოში და მთავარ ოპოზიციურ პარტიასთან თანამშრომლობდა, ნახეს რომ ჩვენთან ოფისში მოდიოდა და იფიქრეს რომ ვინ არის, ხო, და თვალთვალიდან გამომდინარე და იმასქნეს, რა ქვია, დაადგინეს ეს ყველაფერი. ახლა კაციშვილი პასუხისგამცემი არავინ არ არის, არც ერთი, და კარგად უნდა იცოდეს რუსულმა ოცნებამ. ბენი არ ჩამოვა, სხვა კონსულტანტი იქნება. ბრიტანელების გარდა დაგვეხმარებიან სხვა ქვეყნის მოქალაქეებიც, გაგვიწევენ კონსულტაციას და აუცილებლად სწორად ეშინიათ. მოკლედ ის რომ ბიძინა ივანიშვილი და სუსის უფროსი ლილუაშვილი დღეს რუსი გარუსებული, რუსეთის სპეცსამსახურების თანამშრომელი როა ლილუაშვილი, დღეს სუსის ხელმძღვანელი, ნავთობის ბიზნესით როა დაკავებული და სანქცირებული ნავთობი როგორ შემოვიდეს, გაატაროს, მილიონები იშოვს, ამაზე რო ფიქრობს და აი ესე დავალებებს ასრულებს, სწორად ეშინიათ. ბენის არ შემოუშვებენ, კიდევ ამბობდა, ჩვენ აუცილებლად ჩვენს დიპლომატიურ კორპუსს შევაყენებთ საქმის კურსს და ბრიტანეთის ელჩმა უნდა იცოდეს, რომ მის მოქალაქე ეს უმიზეზო დარუშვებენ. უკაცრავად, თქვენ რამდენიმე კითხვა დაგისვათ ლავახაბეშმა, რატომ არის? შინაგან საქმე სამისოს მიმართ. ის გამო არის. შინაგან საქმე სამისოს მიმართ ეს დაგავებული არ არის. ბრიტანეთის მოქალაქეს. არ არის დაგავებული შინაგან საქმე სამისოს მიმართ. და სხვა მიზეზი რას ნიშნავს, ბატონო, უკაცრავად? და სხვა მიზეზში რა ბენ მალეც რატომ არ შო? და სხვა მიზეზი რა იგულისხმება ამაში? კონკრეტული მიზეზი ხომ უნდა იყოს, რის გამოც არუშობთ საზღვარზე? შინაგან საქმეთა სამინისტროს მიმართეთ წერილობით და გაქცევით პასუხს. ანუ კონკრეტულ ცენტრთან გვამისამართებთ? დიახ. ანუ თქვენ არ გაქვთ ინფორმაცია, რის გამოც არუშობთ ბენ მალეც? მესამე პირზე არ მოხვდება ინფორმაცია, რომ გაქვთ შინაგან საქმეთა სამინისტროს მიმართეთ. ანუ არც ბენ მალეც არ გამომართეთ? ანუ თქვენ ბენ მალეც არ გამომართეთ პირველ პირს, რომელიც არის უშუალოდ დაკავებული. ვერ მოგცემთ ვერნაის სახის ინფორმაციას, იმიტომ რომ ხართ მესამე პირი და ვერ გადმოგცემთ ინფორმაციას. მესამე პირზეა საუბარი. თქვენ მასაც არ განუმარტეთ. კი ბატონო.
კიბა. ანუ არ განომარტეთ. ადასტურებთ რომ არ განომარტეთ. არც არ გიდასტურებთ. მიმართეთ შინაგსაკე სამეცნიერო ეს თქვენი პოლიციასაც ვაწვალებთ ხა ჩვენ და მიცაზვალებელია სამცხარო იქამდე ხელი სამცხარო საზოგადოებას არ მიუძღვება და არის დემოკრატიული ინსტიტუტი. ეს ადამიანები საკმაოდ რთულ და უხეხო მდგომარეობაში არიან. რიგითი პოლიციელები და ოფიცრები. შენ არაფერი არ მინდა, არაფერს არ გერჩი როგორც ადამიანს. გერჩი როგორც სისტემის რეჟიმის ნაწილია. მიიღე დავალება ბრიტანეთის მოქალაქეს არუშო უმიზეზოდ, ხვდები? წარმოუდგენელი გეუბნებით დიპლომატიური სკანდალში ერევი. ვერ გავცემ ინფორმაციას. აბა ვინ გავცემს პასუხს? ანუ არავინ არ არის. ჩალის არის დახურული. მეორე პირზე თვითონ ბენსაც რო არ უთხარით მიზეზი. არავინ არიცის, კაცო, მიზეზი კი არა. სხვა მიზეზი პირდაპირ სუსის პუნქტი რო ჩაუწერე, როგორც რუს ოპოზიციონერებს უწერენ სხვას, ისე ჩაუწერეს ამასაც. ბატონო გერგე, თქვენ იცავთ როგორც ვიცით ბირთვი. ვინ არის ბატონო? ბატონი მარტი არის. ვიცხრათ რაშია საქმე? საქმე იმაშია, რომ სულ შეუძლია გააკეთოს ნებისმიერ რამს, რაც მას სურს. ჩანაწერი დი ადრე ანუ სხვა მიზეზები არის განუმარტამა ნებისმიერ რამე შეიძლება თქვა რომ ტერორისტია მაგალითად ან მოიგონო რომ შემოქონდა დიდი რაოდენობით ნარკოტიკები. ერთადერთი მიზეზი რატომაც ამკაც არუშობენ არის ის რომ ბატონ ლევან ხაბეიშვილი უკვე დიდი ხანია საუბრობს რომ ჩვენ კონსტანტინთან ურთიერთობა გვაქვს უცხოელებთან საუბრობთ ეს ადამიანი ჩვენთან ოფისში იყო მოსული. ოფისში ბარგი აქვს დატოვებული. ამკაც ბარგი აქვს დატოვებული. საქართველოში ბარგი აქვს დატოვებული. ესენი მე ბატონო პეტრე თქვენც რომ გვითხრათ ორი ადესი იყო თქვენ უშუალოდ ხდებათ მისასწრებთანაც კომუნიკაცია ჩვენ საუბრით მას კითხვა თუ რამტომ არ არა, პასუხი არ მე საზღვრები საპატრულო პოლიცია აკონტროლებს საზღვარს მოგეხსენებათ იქ თავზე აზის სუსი რომელიც ეუბნება ეს შემოუშვა ეს არ შემოუშვა და აქედან გამომდინარე მიზეზების დასახელება არ შეუძლიათ ოფიციალური მიზეზის თქმა თუ რატო არ აძლევენ უფლებას ბრიტანეთის მოქალაქეს რომ გადმოკვეთონ საზღვარი და ჩაუწერეს და სხვა ეს საბუთი მიცეს ხელში და ეუბნებიან ამ ადამიანს შუა ღამეზე იშოვე ახლა ბილეთი შენივე სახსრებით პირველივე რეისზე რომელიც თბილისიდან მიფრინავს და წადი ქვეყანა დატოვეო აი ესეთი დამოკიდებულება აქვს ბრიტანეთის მოქალაქის მიმართ, რომელიც კონსულტაცია რჩევებს აძლევს ჩვენ პარტიას. ასე ეშინიათ რჩევები ის ზუმით ჩაერთვება და მოგცემს ბენი რჩევას, მაგრამ ეს ქვეყანა მართლა ჩალით ხო არ არის დაფარული, კაცო. როგორ შეიძლება ადამიანმა ვერ შეძლოს და ვერ გადმოკვეთოს საზღვარი, რომელიც აბსოლუტურად მშვიდობიანად თავის საქმეზე მოდიოდა პოლიტიკური კონსულტაციებისთვის. ეშინიათ რჩევების, ხო? ეშინიათ რომ რაღაცა ისეთ ქვია message box-ი თვითონ რო აქვს ხოლმე გამზადებული ბენმა არ დაგვიწეროს რამე ისეთი რაც ამათ საბოლოოდ ჩამოანგრევს ესეთი შეშები გაქვთ მეგობრებო მიშა სააკაშვილის რო გეშინიათ და ციხიდან არუშებთ გავიგეთ და ბენისაც გეშინიათ რომ რამე ისეთი არ გვირჩიოს რომელსაც ჩვენ ეს მედია ეთერებით ვიტყვით და ჩამოგშლით და ჩამოგანგრევთ თქვენ რეჟიმს აი ამაში არის საქმე ასე რომ სასამართლო სხვადასხვა სამართლებრივი პროცედურები არსებობს რა თქმა უნდა თუმცა ამის არაფრის ჩვენ დიდად იმედი არ გვაქვს ამიტომ დილიდან საქმის კურსში ჩავაყენებთ ბრიტანეთის საელჩოს მთელ საერთაშორისო საზოგადოებას ეს არის ძალიან სერიოზული დიდი გამოცდილების მქონე საკონსულტაციო კომპანია რომელსაც ბენი წარმოადგენს ისინიც თავის მხრივ ჩაერთვებიან და მე ნახოთ როგორ განვითარდება მოვლენები ამ ეტაპზე ეს ადამიანი გზევით სადღაც ოთახში ყავთ ჩაკეტილი პასპორტი წართმეული ბრიტანეთის მოქალაქეზე და ეუბნებიან პასპორტს მხოლოდ მაშინ დაგიბრუნებთ როდესაც ჩაჯდები რაღაც თვითფრინავში ნებისმიერ მიმართულებით რომ ამ ქვეყნიდან გაფრინდე და მაშინ მოგცემთ საბუთს პასპორტს დაგიბრუნებთ ამკაც ბარგიც კი აქ აქვს დატოვებული რამოდენიმე დღით გაფრინდა და ბრუნდებოდა მოდიოდა უკან თბილისში. გიორგი წარმოადგენს მომავალში მის ინტერესებს სამართლებრივად და ეს არის არამარტო კანდიდობის საერთაშორისო სამართლის დარღვევა, ადამიანის არის დაცვის უფლების გარეშე დატოვებული ენა არის მის, განმარტებას ვერ იღებს, წარმოდგენა არ აქვს მისთვის რა ხდება. ეს არის დიდი დარღვევა კანონიერი, როგორც ჩვენი ქვეყნის, ასევე საერთაშორისო სამართლის და ამას მოყვება ძალიან კაცრი ნაბიჯები და სამართლებრივი შეფასებები. თუ არა და სხვანაირად ჩვენ მართლა ნაურო და ტუვალურ გავხდებით. მარი წაქაძე მუშაობს ადგილზე ფორმულა ჟურნალისტი. მარი, თუ გესმის ჩვენი თუ არის ადგილზე მობილიზება სამართალდამცველების, რაღაც შეემატნენ თითქოს, არ ვიცი, სადაც საჭირო არ არის, იქ არის ხოლმე მობილიზაცია განსაკუთრებული. გაუგონარი ამბავია, არ ვიცი, მეგობრებო, ახლა ბრიტანეთის მოქალაქე სადღაც მართლაც დაგავებული ოთახში წართმეული პასპორტი და ოღონდ სადმე რეისი ნეტარ არეისია ის, არ ვიცი, სადმე უნდა გააფრინონ სასწრაფოდ ამ ქვეყნიდან. თუ არის ადგილზე სამართალდამცავების შედარებით მობილიზება, ვიდრე შენ მიხვედი იმასთან შედარებით?
ჯერჯერობით არჩანს სამართალდამცველების სრული მობილიზება, რამდენიმე პოლიციელი ადგილზე, ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარე ლევან ხაბეიშვილი იმყოფებოდა აქ, ჩვენ პირდაპირ ეთერში ჰყავდა ის. ის ცდილობდა, რომ გასაუბრებოდა მესაზღვრეს, რომელიც იყო პასუხისმგებელი ბენ მალეტის არ შემოსვლასთან დაკავშირებით საქართველოში, თუმცა პასუხი ვერ მიიღო მან. Ჩვენც ასევე გავესაუბრეთ მას, მან გადაგვამისამართა პრეს-ცენტრთან და ასევე გვითხრა, რომ კი ადასტურებს, რომ დაუსაბუთებლად და ანუ მას არ ჰქონდა დასაბუთება ბენ მალეტს მისცემული, თუ რატომ არ შემოუშვეს ის საქართველოს საზღვარზე. ბენ მალეტი, როგორც ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარე ლევან ხაბეიშვილი აცხადებს, ამჟამად იმყოფება აეროპორტში, თუმცა მას ჯერჯერობით არ განუმარტეს, რის გამო არ უშვებენ საზღვარზე. ბენ მალეტი არის დიდი ბრიტანეთის მოქალაქე, ის არის ნაციონალური მოძრაობის კონსულტანტი, დაახლოებით ერთი კვირის წინ იმყოფებოდა ბენ მალეტი საქართველოში, სწორედ ნაციონალური მოძრაობის წევრებს და ლიდერებს უნდა შეხვედროდა ის დღეს, თუმცა ეს შეხვედრა გადაიდო, რადგან საქართველოს საზღვარზე ის არ შემოუშვეს.